Ალბათ უკვე ყველაში ამჩნევდით გორის ქუჩებსა და სკვერებში საინფორმაციო დაფებს. დიახ, ეს ინსტალაციები მხოლოდ ერთ რამეზე მიანიშნებენ, რომ ჩვენი ქალაქი არის მრავალსაუკუნოვანი, ამიტომ ყველა თქვენგანი, რომელიც ამ დაფებს ნახავთ, გაეცნობით მივიწყებულ ისტორიებს. ადგილობრივ ტრადიციებს, გორში მცხოვრები და მოღვაწე გამოჩენილი ადამიანების შესახებ ინფორმაციას. დაფებზე ასევე დატანილია QR კოდებიც, რომელთა დახმარებითაც მოსახლეობა შეუძლია ასევე ამ პროგრამის ფარგლებში შექმნილ ვებგვერდზე გადასვლა და მეტი ინფორმაციის მიღება. პროექტის პრეზენტაციას ჩვენი გადამღები ჯგუფი ესწრებოდა. დავით აღმაშენებლის პერიოდში გორი ჩამოყალიბდა როგორც ქალაქი, იმიტომ რომ დავითმა ჩამოასახლა სომხები და გორის ციხე და მიმდებარე ტერიტორია განვითარდა როგორც ქალაქი. გორის შესახებ ისტორიულ და საინტერესო ამბებს ტურისტული გიდები, ინფლუენსერები და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები საფეხმავლო ტურის ფარგლებში კვალდაკვალ ისმენდნენ. ქალაქის ათ ლოკაციაზე დამონტაჟებულ საინფორმაციო ორენოვან დაფებთან ჩერდებოდნენ და მასზე დატანილ QR კოდის საშუალებით სხვადასხვა დროის საკულტო ამბებს ვრცლად ეცნობოდნენ. გორის აღმოსაჩენად ჩამოსული სტუმრები ქალაქის მრავალფეროვანმა მულტიკულტურულმა ცხოვრებამ აღაფრთოვანა და თქვეს, რომ გორის უცნობდა საამაყო ისტორიის დეტალებზე სხვებსაც მოუყვებიან. ქალაქის გარშემო არის დამონტაჟებული 9 საინფორმაციო დაფა. ამ საინფორმაციო დაფაზე არის თემების მიხედვით ორგანიზებული: ეკონომიკური მნიშვნელობა, კულტურული მნიშვნელობა, მათ შორის დემოკრატიული გამოცდილება, ვაჟა-ფშაველას გამოცდილება ამ ქალაქში და ასე შემდეგ. და ამ პროექტში ჩავერთე როგორც ახალგაზრდა ევროპელი არჩევების წარმომადგენელი. Discovering Gori არის პროექტის სახელი, ასე ვთქვათ, და მიზანია რომ გორზე უფრო მეტი ინფორმაცია გავიგოთ, როგორც ჩვენ ისე ტურისტული ადგილი გახდეს და უფრო პოპულარიზაცია ვეწიოთ. ამ ქალაქს პოტენციალი იმენ ნაირად შეიძლება ასე ვთქვათ გაიყიდოს ეს ქალაქი ინფორმაციის თვალსაზრისით, ხო? რაც უფრო მეტად იქნება წარმოჩენილი მისი მრავალფეროვნებით, თუნდაც იგივე რელიგიური, ეთნიკური, არქიტექტურული, ისტორიული, ხო? და არ იქნება მხოლოდ რაღაცა ერთ ღირსშესანიშნაობაზე მიბმული, მით უფრო კარგი იქნება ყველასთვის. ახალი საფეხმავლო ტურის შემდეგ გორის აღმოსაჩენა და ქალაქის უცნობი ისტორიის ფართო აუდიტორიისთვის გასაცნობად ღონისძიება ერისთავის დრამატულ თეატრში გაიმართა. თეატრის მთავარი სცენა ისტორიკოსებმა, საზოგადო მოღვაწეებმა, ახალგაზრდებმა, პოლიტიკოსებმა დაიკავეს და გორის წარსულ ისტორიაზე ისაუბრეს. თქვეს, რომ საბჭოური ისტორიის მიღმა ქალაქს ღირსეული წარსული აქვს და მისი მომავალიც ამ ისტორიული მოვლენების საძირკველზე უნდა აღმოცენდეს. კიდევ ერთხელ გამახვილეს ყურადღება იმაზე, რომ ეს პატარა ისტორიული ქალაქი ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, წარსულის მქონია და აი ამ წარსულის გამოტანა სააშკარაოზე და გაცნობა მომავალი თაობისთვის, რომლებიც ფაქტიურად ინტერნეტს არიან მიჯაჭული და ტელეფონებით ხელში დარბიან, აი მათთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. დღეს გავიხსენეთ მეტად საამაყო პიროვნებები, რომლებმაც გადამწყვეტი როლი ითამაშეს იმაში, თუ დღეს ვინ ვართ ჩვენ. ასევე გავიგეთ საიტის გორიმებშის არსებობის შესახებ, რომელზეც განთავსებულია ძალიან ბევრი საინტერესო ისტორია ჩვენს რეგიონზე, ქალაქზე. მნიშვნელოვანია ეს პროექტი ჩვენი ქალაქისთვის, გორის იდენტობისთვის, იმიტომ ძალიან ბევრი საზოგადო მოღვაწე აქვს ჩვენ ქალაქს, ძალიან ბევრი კულტურული ადგილები გვაქვს და ზოგადად ამ მიმართულებით ქალაქს დიდი ისტორია აქვს. და ამ ისტორიის გაცნობა მოსახლეობაზე პირველ ჯერ მარტო რო ვთქვათ გორელებიც ვართ და არ ვიცით ბევრი ის ისტორია, რაც ჩვენ ქალაქს აქვს. ძალიან მნიშვნელოვანია როგორც ადგილობრივი მცხოვრებისთვის, ესე ტურისტებისთვის, ესე ვიზიტორებისთვის ეს ინფორმაცია და რა თქმა უნდა ეს ყველაფერი როგორც ტურიზმის განვითარებისთვის, ისევე ეკონომიკური განვითარებისთვის. გორის წარსულიდან უცნობი მიღწევების, გამარჯვებების, ადამიანების მოვლენებისა და ტრაგედიების შესახებ ინფორმაცია ადგილობრივებისა და ტურისტებისთვის ხელმისაწვდომი ინფორმაციის გავრცელების თავისუფლების ინსტიტუტმა ამერიკელი ხალხის დახმარებით გახადა. USAID-ისა და IDFI-ის წარმომადგენლების თქმით, გორის ახალი იდენტობა გააძლიერებს რეგიონის მოსახლეობას და ქვეყანას. ჩვენ ერთი წლის განმავლობაში შევეცადეთ, რომ მოგვეძიებინა ადამიანები, რომლებსაც მნიშვნელოვანი როლი აქვს როგორც ქვეყნის, ასევე ქალაქის ისტორიაში, მოვლენები, ადგილები, რომელსაც შევთავაზებდით როგორც ადგილობრივებს, ასევე ტურისტებს, უცხოელ ვიზიტორებს, რომ გაიცნონ ქალაქი
გაიცნონ არა ერთ პიროვნებასთან იდენტიფიცირებული ქალაქი, არამედ ქალაქი, რომელსაც აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა ჩვენი ქვეყნის ისტორიაში. ვამაყობ, რომ მიმყოფები გორში, დავათვალიერე ქალაქი და გავიცანი გორის მოსახლეობა. პროექტი აღმოაჩინე გორი ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც გორისთვის, ასევე შიდა ქართლისთვის, რადგან წარმოაჩენს იმ კულტურასა და სიმდიდრეს, რაც ამ რეგიონს გააჩნია. USAID-ის მთავარი მიზანია ხელი შეუწყოთ საქართველოს გაძლიერებასა და უსაფრთხოებას, და ეს პროექტიც ამ მიზნის მიღწევისთვისაა განკუთვნილი. ჩვენი მიზანია, რომ რაც შეიძლება მეტი ტურისტი ჩამოვიდეს და ეკონომიკურად გაძლიერდეს ქვეყანა. პროექტ აღმოაჩინე გორის ფარგლებში საინფორმაციო დაფებთან ერთად გორის ისტორიული მოვლენებისთვის განკუთვნილი ვებგვერდიც ფუნქციონირებს. გორი მაპსჯი ყველასთვის ხელმისაწვდომია და 2 წლის შემდეგ მისი მართვა ადგილობრივ თვითმმართველობას გადაეცემა. საიცე ვაჟა ფშაველას გორის ციხის, ომის მუზეუმის, მიწისძვრის, გორული სოლიდარობის, სპორტული ცხოვრებისა და სხვა მოვლენების შესახებ ინფორმაციის გაცნობა ყველას შეუძლია.